მოგესალმებით მეგობრებო, მე გახლავართ ნინია, ყველა ჩემს გამომწერს მივესალმები. აქ შემოვედი ასეთი რიტუალით, დღეს 10 აპრილია. თქვენისთვის გასაგები ენით გეტყვით მხოლოდ, რომ კარგი დღე არის, რომ რიტუალი ჩატარდეს ფულის მოსაზიდად. აქ არის გააქტიურებული ტუზ პენტაკლი, იცით ყველამ რა არის, გზების გახსნა, ფინანსების შემოსვლა, სხვადასხვა არხების გახსნა, გაფართოება, რომ სამყარომ მოგცეთ საშუალება, რომ გამონახოთ გზები. ასევე გზები გაიხსნება, იღბალი, ბედი, აგერ ფორტუნა გენაცვალე, კარიერა, სამსახური, ყველაფერი აბსოლუტურად აი აქ იქნება, ვისაც ვალები გაქვთ, გაისტუმრებთ შედარებით ადვილად. მოკლედ, ეს არის წნულია გენაცვალე. მოდით აი ესე დაგანახებთ. ანუ ჯვარია წესით და დაწნულია, ჩაწნულია, როგორც საჭიროა, რომ აი ეს თქვენი გზები, რომელიც ჩაკეტილი გაქვთ ხომ, რომ ესე იგი ადვილად გაიხსნას მეგობრებო. ადვილად გაიხსნას. აი ასე დავაყენოთ. ნუ აქ დაფნის ფოთოლი ყველამ იცით, მარილი იცით, მაგრამ ეს უკვე სხვანაირი მარილია. და არის ნახერხი, ერთ-ერთი ხის, მინდა გითხრათ, ჯადოსნური მაგიური ხის. მოდით მე გავააქტიურებ. აქ სანთლები უკვე ნახეთ, ტირის სანთლები, აქ ტირის უკვე. ხო, ეს საჭიროა, ეს სანთელი. ეს რიტუალი როცა არ უნდა უყუროთ, არა აქვს მნიშვნელობა, ყოველთვის იქნება, აბსოლუტურად ყოველთვის იმუშავებს. მოდი მე ჯერ ეხლა ყურადღებით მისმინეთ, დავიწყებ, მაგრამ როგორ დავიწყებ? ძაფი ძაფზე, ცვილი ცვილზე, ოთხივე გზას ერთ კვანძში ვქსოვ. ჩრდილოეთი და სამხრეთი, დასავლეთი და აღმოსავლეთი, ჩემს ხელებში დაწნული და გადახლართული, ჩემი ნებით ილოცებიან, ჩემი ნებით გამართლებულია. ამინ, ამინ, ამინ. ეხლა ავანთებ. ვააქტიურებ. აქ ცოტა რთულად წაეკიდება, იმიტომ რომ ბოლოებიც ხო ამობრუნებულია. ამოვწიე წინ, იმიტომ რომ ასეა საჭირო, მაგრამ სადარაჯოზე ვიქნები. მგონი წაეკიდა, მაინც სადარაჯოზე ვარ. ნახეთ როგორ ხმაურობს, ნახეთ როგორ ხმაურობს, ხო? ნახეთ. აი, მოვიწიოთ ერთი წუთით. აი, ნახეთ როგორ ხმაურობს და დაიწყო. იმედია, კარგად წავა უფლის ნებართვით. როგორც ეს სანთლები ერთიანად იწურებიან და იღვენთებიან, ასევე ბილიკები და გზები ჩემს წინ, თქვენი სახელი იხსნება. ამიერიდან ჩემი სიტყვა კლიტე საქმე გასაღები. ამინ. როგორც ეს სანთლები ერთად იწურებიან და იღვენთებიან, ასევე ბილიკები და გზები ჩემს წინ, თქვენი სახელი იხსნება. ამიერიდან ჩემი სიტყვა კლიტე საქმე გასაღები. ამინ. როგორც ეს სანთლები ერთად იწურებიან და იღვენთებიან, სანთელს უყურეთ, ასევე ბილიკები და გზები ჩემს წინ, თქვენი სახელი იხსნება. ამიერიდან ჩემი სიტყვა კლიტე საქმე გასაღები. ამინ. როგორც ეს სანთლები ერთად იწურებიან და იღვენთებიან, ასევე ბილიკები და გზები ჩემს წინ, თქვენი სახელი იხსნება. ამიერიდან ჩემი სიტყვა კლიტე საქმე გასაღები. ამინ. თითო-თითოზე ვკითხულობ, რომ გაგეხსნათ გზები, მიხვდით? როგორც ნახეთ, ოთხი კვანძია, ხო? ეხლა მეორეზე წავიკითხოთ. როგორც ნახეთ აქ, ოი, ოი, ოი. დაიწყო, ნახეთ აქ რა ხდება. სანთელს უყურეთ. როგორც ეს სანთლები ერთად იწურებიან და იღვენთებიან, ასევე ბილიკები და გზები ჩემს წინ თქვენი სახელი იხსნება. ამიერიდან ჩემი სიტყვა კლიტე საქმე გასაღები. ამინ. როგორც ეს სანთლები ერთად იწურებიან და იღვენთებიან, ასევე ბილიკები და გზები ჩემს წინ თქვენი სახელი იხსნება. ამიერიდან ჩემი სიტყვა კლიტე საქმე გასაღები. ამინ. როგორც ეს სანთლები ერთად იწურებიან და იღვენთებიან, ასევე ბილიკები და გზები ჩემს წინ თქვენი სახელი იხსნება. ამიერიდან ჩემი სიტყვა კლიტე საქმე გასაღები. ამინ. როგორც ეს სანთლები ერთად იწურებიან და იღვენთებიან, ასევე ბილიკები და გზები ჩემს წინ თქვენი სახელი იხსნება. ამიერიდან ჩემი სიტყვა კლიტე საქმე გასაღები. ამინ. ნახეთ რა კარგად მუშაობს მეგობრებო. ეხლა აი აქეთ მხარეს წავიკითხავ. აი ამაზე წავიკითხოთ. როგორც ეს სანთლები ერთად იწურებიან და იღვენთებიან, ასევე ბილიკები და გზები ჩემს წინ თქვენი სახელი იხსნება. ამიერიდან ჩემი სიტყვა კლიტე საქმე გასაღები. ამინ. როგორც ეს სანთლები ერთად იწურებიან და იღვენთებიან, ასევე ბილიკები და გზები ჩემს წინ თქვენი სახელი იხსნება. ამიერიდან ჩემი სიტყვა კლიტე საქმე გასაღები. ამინ. როგორც ეს სანთლები ერთად იწურებიან და იღვენთებიან, ასევე ბილიკები და გზები ჩემს წინ თქვენი სახელი იხსნება. ამიერიდან ჩემი სიტყვა კლიტე საქმე გასაღები. ამინ. როგორც ეს სანთლები ერთად იწურებიან და იღვენთებიან, ასევე ბილიკები და გზები ჩემს წინ თქვენი სახელი იხსნება. ამიერიდან ჩემი სიტყვა კლიტე საქმე გასაღები. ამინ. მეგობრებო, ნახეთ რამხელა ალია, როგორ ადის, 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 ადის. აქ ამოვიდა გულები, სულ გულები ამოვიდა. ესე იგი სიყვარულშიც, იმიტომ დავანთე კიდე წითელი სანთელი, რომ სიყვარულშიც გაქვთ პრობლემები. გასაგებია. ეხლა აი ამაზე წავიკითხოთ. გაგეხსნებათ გზები, გაგეხსნებათ, ვისაც რაზე გინდათ. როგორც ეს სანთლები ერთად იწურებიან და იღვენთებიან, ასევე ბილიკები და გზები ჩემს წინ თქვენი სახელი იხსნება. ამიერიდან ჩემი ნახეთ, ძაფი ჩამოეკიდა. ჩავაგდებ ესე. ამიერიდან ჩემი სიტყვა კლიტე საქმე გასაღები. ამინ. როგორც ეს სანთლები ერთად იწურებიან და იღვენთებიან, ასევე ბილიკები და გზები ჩემს წინ თქვენი სახელი იხსნება. ამიერიდან ჩემი სიტყვა კლიტე საქმე გასაღები. ამინ. როგორც ეს სანთლები ერთად იწურებიან და იღვენთებიან, ასევე ბილიკები და გზები ჩემს წინ თქვენი სახელი. იხსნება. ამიერიდან ჩემი სიტყვა კლიტე საქმე გასაღები. ამინ. როგორც ეს სანთლები ერთად იწურებიან და იღვენთებიან, ასევე ბილიკები და გზები ჩემს წინ, თქვენი სახელი იხსნება. ამიერიდან ჩემი სიტყვა კლიტე საქმე გასაღები. ამინ. მეგობრებო, ხელს იმავშვები, ისეთი ალია, ნახეთ როგორი ალია. კარგად მიდის მუშაობა. წარმოიდგინეთ ეხლა ძალიან გულდასმით გოგოებო ბიჭებო, სტუმრებო არხი გამოიწერეთ, არ ინანებთ, შემოგვიერთდით, ჩემო კარგებო, ჩვენ ვართ ერთი ოჯახი და ძალიან გვიყვარს ერთმანეთი. ჩემი რიტუალები მხოლოდ ჩემი გამომწერებისთვის არის, ასევე გაშლები. მადლობას გიხდით იმისთვის, რომ გაშლებზეც თითო ლარს რიცხავთ, რომ აი ბუმერანგების დროს გამოსყიდვა ხდება, გამოსყიდვა და აუცილებლად მოგვარდება ნელ-ნელა, იჩქარე ნელაო, ნათქვამია. ჩქარა სიჩქარით უყვარს ეშმაკს. ასე რომ აქ იწובה შური, ბოროტება, ვინც ესე იგი თქვენს კეთილდღეობას შავი წიგნით წაუკითხა რაღაცაც შავი ლოცვები, შავი პირით რო წაიკითხეს. აქ ვისაც ფინანსებზე პრობლემები გაქვთ, აუცილებლად გაიხსნება თქვენი გზები, ბილიკები და დაგეხმარებათ სამყარო, რომ გამოგანახინოთ გზები, რომ გაისტუმროთ, ან კრედიტები გაქვთ, ან პირიქით ასაღები გაქვთ, მიხვდით ხო? აი ამებში დაგეხმარებათ. ფული რა არის, ქაღალდი ხო? და რაც ქაღალდს მოიცავს, ყველაფერში დაგეხმარებათ. ასევე აქ მე ვხედავ სიყვარულშია ჩაკეტვა. ბევრი აი შიგნით გზები არის სიყვარულში ჩაკეტილი. ახლა გაჩვენებთ უცებ კამერა თუ არ დამეწვა, კარგია. აი ნახეთ, ჩაიხედეთ მეგობრებო. აი. ნახეთ როგორ ჩამოდის გველები. აი ესენი არის სულ გველები, ნახეთ, აი. აი სულ გველებია. და გატეხილი გულები. მეც არაფერს არ ვხედავ ჯერჯერობით, გატეხილი გულები. მეგობრებო, ერთმა ჩემმა საყვარელმა გამომწერმა, სახელს არ დავასახელებ, მომწერა, ნინია არ შემისრულდა. კი მივწერე საყვარელო, ერთ თვეში არ შეგისრულდება მეთქი. ვისაც ესეთი სიტუაცია გაქვთ, თქვენ ხართ მილიონი, ღმერთმა გვამრავლოს, მე ვარ ერთი ცალი, ერთი ცალი ნინია გყავთ, ხო? ხო და ჩემო საყვარელო, ვიცი რომ ისმენ, აი ეს ამისთვის არსებობს პირადი დიაგნოსტიკა და პირადი რიტუალები, პირადი გაწმენდები, რომ უფრო წინ წაგივიდეს საქმე. აი ესეთი რაღაცებიც არსებობს, ხო და მომმართე და ჩემი ნომერი არის, ვისაც გაინტერესებთ ახლებო, 595 53 47 57. მხოლოდ არ დამირეკოთ. WhatsApp-ზე მომწერეთ, იმიტომ რომ დიაგნოსტიკას კი Viber-იც მაქვს და ისიც რა ქვია, Telegram-იც, მაგრამ მე მხოლოდ დიაგნოსტიკას, მხოლოდ ნახეთ როგორ გაშავდა მეგობრებო, ხედავთ, როგორი სპეციალურად გავაკეთე, ნახეთ როგორი ნეგატივია. შეხედეთ მეგობრებო, შეხედეთ. შეხედეთ. ეხლა მე ფიზიკურად ვერ ავდგები, იმიტომ რომ შორს მაქვს სალფეტკი დამავიწყდა. აი უყურეთ რა ხელა ნეგატივი გაქვთ. აი ეს არის თქვენი ნეგატივი. აი ეს ყველაფერი ეხლა წავა, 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 წავა. აი ეს სანთელიც საერთო უფრო ჩემი. ნახეთ, ნახეთ, ნახეთ მეგობრებო, ნახეთ რა დღეში ხართ, ნახეთ. ნახეთ. როგორც ეს სანთლები ერთად იწურებიან და იღვენთებიან, ასევე ბილიკები და გზები ჩემს წინ, თქვენი სახელი იხსნება ამიერიდან ჩემი სიტყვა კლიტე საქმე გასაღები. ამინ, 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 ამინ. დაწნარდი, დაწნარდი, დაწნარდი. აქ ბევრს არ უნდა, არ უნდა, არ უნდა, რომ გაგეხსნათ გზები, იღბალი, ბედი, ფორტუნა, მიხვდით? ბედის ბორბალი. ო, მე აქ ჭერი მექნება მეხუთედ შესაღები. აი, თქვენი უყურეთ, რამხელა ნეგატივი გაქვთ. აი, ნახეთ. აბა. რამხელა ნეგატივი გაქვთ, მეგობრებო. მოდი მე ავდგები ორი წუთი, აგტოვებთ, აქა ვარ, არსად არ წავსულარ, სალფეტკი უნდა ავიღო. თორე ასე არ შეიძლება. და ისევ დაგიბრუნდებით. აქვე ვარ. მეგობრებო, გავიწმინდო, თორე ნახეთ, ცოტა დაწყნარდა, დაწყნარდა. დაწყნარდა ცოტა მგონი. ეს ნეგატივი კიდე რასაც რაშიც დაიწובה, აგერ სიყვარულშიც ხო გინდათ, გრძნობებში გადაგივიდეთ, ურთიერთობა, თანამშრომლობა, ესე იგი ემოციები, მიხვდით? მარტო ქალ-ვაჟური სიყვარული ხო არ არსებობს ამ ქვეყნად, ჩემო გოგოებო და ბიჭებო, ხო? აი ეს წითელში გადავა, წითელ დაპროგრამებულ სანთელში, ეს ჩემი მწვანეც და წითელიც უკვე რიტუალებში გამოყენებულია და უფრო მეტი დატვირთვა აქვს და უფრო მეტი ძალა აქვს. და ასე და ამგვარად გავაკეთებთ. ახლა ეს მოვწიო მე. აქ მე მგონი მერე დანა დაგვჭირდება. ჩემი სამუშაო დანა, ვინც იცით. დავიწმინდე ნეგატივი. აი ნახეთ, ჩაწყნარდა შედარებით, ხედავთ? ჩაწყნარდა მეგობრებო, ნახეთ, ჩაწყნარდა. ეხა მე აქ რაღაცა სუშნასწები დავინახე, ლაროები აკიდებული, ეს არის ნეკრომანების ამბავი. ისე ლაპარაკობს სანთლები და ისე ათამაშდნენ და ეს დანა იყოს, არ შეგვიშლის პირიქით. აქაც ჩემი ჯაყვაც გააქტიურებული მაქვს, როგორც ყოველთვის. აქ შავი მაგიაა გაკეთებული, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, მეგობრებო. ნუ სულ სვიტრზე და მე მას მექნა. აი ეს ფერფლი. უყურეთ მეგობრებო, უყურეთ. სამჯერ უნდა უყუროთ. დღეში სამჯერ არა. სამი დღე. ერთი დღეს, ხვალ, ზეგ. და 8 ლარი იქნება გამოსასყიდი მეგობრებო, რომ უსასრულოდ ოთხივე კუთხით გაგეხსნათ გზები. 2, 4, 6, 8. ორ-ორი სანთელია. წაიკითხეთ ახლებო, როგორი კომენტარებია, ხალხი ხო რეალურია და რეალურად გამოისწორა ხალხმა ცხოვრება ჩემი დარიგებებით, კიდე აი ზუსტად დიაგნოსტიკა და კონსულტირება, კონსულტაცია რატოა კარგი ხო? აი მეკითხებიან ხოლმე ნინია, აი ესეა, ესე, რა ვქნა, გავაკეთო, არა, ვინც დამიჯერა, მოიგო, ვინც არ დამიჯერა, პირდაპირ ვიტყვი, კისერი მოიტეხა და ვისაც კისრის მოტეხვა აღარ გინდათ, ნინიას დაუჯერეთ, ცუდს არაფერს არ გეტყვით. ძველი რიტუალი და გაშლები არ არსებობს, მეგობრებო. რაც უფრო ძველია რიტუალი, მით უფრო მეტი ძალა აქვს, იმიტომ რომ მეტი ენერგიებით დატვირთულია. ეს ერთი, მეორეც ერთი, ნუ დაგეზარებათ, ამოსქროლეთ ქვემოდან და ზემოთ ამოყევით, არის ბევრი საინტერესო რიტუალები, გაშლები, გაშლები ყოველთვე ახალია თქვენთვის ის, რაც არის მანდ ჩემ არხზე, ჩემი გაშლები. ყოველთვე სხვანაირად გაგეხსნებათ გონება, ყოველთვე სხვანაირად გადმოდგავს ის თქვენი პარტნიორი ნაბიჯს, ყოველთვე სხვანაირად გაიგებთ, მიხვდით? სხვანაირად შეისმენთ ცნობიერება და ქვეცნობიერება. ცნობიერება კი ვაცნობი, მაგრამ ქვეცნობიერება სულ სხვა რაღაცაა, ჩაკეტილი, მიძინებული. ის მერე სხვანაირად ამოძრავდება და გაგწევთ ცხოვრებაში, მიხვდით? რას გეუნებით? სერიოზულად ვლაპარაკობთ. ჩემი ყველა გაშლაც თუნდაც არის პატარა რიტუალივით, გინდ ბუმერანგის გარეშეც რომ არის, არა აქვს მნიშვნელობა, მიხვდით? აქ რეები ხდება. აქ რეები ხდება. აი ეს ნეგატივი მეგობრებო, რაც არის, ხო? ნახეთ, რაც არის, დაიწვას, დაიფერფლოს. აი ასე. არ გვინდა ხო ეს ნეგატივი ჩვენ არ გვინდა. ესენი მაინც ბოლომდე უნდა <coughs> ჩაიწვას. აი ესე წავიდეს თქვენი ჩაკეტილი, ვინც ჩაგიკეტათ, უკან გაუბრუნდება, უკან გაუბრუნდება. აი ეს ნეგატივი და ეს ყველაფერი, რაც თქვენ გისურვათ. ნუ ასევე მეც. მე ნამდვილად არ მაქვს იმის დრო, რომ ჩემთვის ცალკე რიტუალები ჩავიტარო. მე ჩემ ჩაწერილ რიტუალებს ვუყურებ, დამიჯერეთ, რეალურად მუშაობს ხალხნო. რეალურად მუშაობს. აი. აი, ეს წარსულიდან იყო აქეთ მხარეს და ნახეთ როგორ დაიწვა, როგორ დაიწვა, ნახეთ, ნახეთ. როგორ დაიწვა. ხედავთ, რეები ხდება. ვიცი რომ ერთი წუთი გაინტერესებთ ხოლმე და მე სულ გაჩვენებთ ხოლმე. კი ნაღამ გადმოგვიყირავდა. კი ნაღამ. აი ნახეთ. კი ნაღამ გადმოგვიყირავდა მეგობრებო. კარგად იწובה, კარგად. გაატანეთ, გაატანეთ, აი ახლა აი ცოტა დარჩა და გაატანეთ თქვენი აი ეს ჩაკეტილი პრობლემები, გზები, იფიქრეთ, რა გინდათ რომ გაიხსნას, როგორ გაიხსნას. კარიერა, სამსახური, იღბალი, ბედი, აბსოლუტურად შევეხე ყველაფერს, აბსოლუტურად. ნახეთ, თითქმის აღარაფერი აღარ არის და რამხელა კოცონია ისევ, ხედავთ? დაჯექი, დაჯექი. ო დაწყნარდი. გაატანეთ ყველაფერი ცუდი. ეს რიტუალი შეგიძლიათ სხვაზეც უყუროთ, ჩემო კარგებო. სხვაზეც უყუროთ შეგიძლიათ თავისუფლად, ვისაც გინდათ დაეხმაროთ. მადლობას გეუნებით კიდე იმის, აი უსასრულო კვანძი რო გქონდათ, აი ეხლა დაიწובה. მადლობას გიხდით, ვინც აი ესე. ერთმანეთის მეგობრები ხართ და აი ესე ეუბნებით, რომ აი ნინიას დაურეკე, ჩაეწერე კონსულტაციაზე. კი, არ მაკლია მე ხალხი, მაგრამ აი ძალიან დიდი მადლობელი ვარ. ამაში თქვენ ძალიან დიდ პლიუსს იწერთ, რო იცოდეთ თქვენს კარმაში. ჯერ რო თქვენიანს ეხმარებით, ხალხს ეხმარებით და მერე კიდე მეც რომ აი ესე გვერდში მიდგახართ, იმიტომ რომ მეც ესე გვერდში გიდგავართ ჩემო კარგებო. ხო, ეხლა აი აქ ცოტა აი ამ ეს მინდა დავწვა ეს ნახერხი მაგიური ხის, ეს დაცვაა თქვენი. აჰა. ნუ დაცვა ეხლა იქეთ მიდევს ეთერს გარეთ. რუნების დაცვა. არ შეგეშინდეთ. ო, როგორი ისროლა, აი დამწვა. ნახე, რატო გავაკეთე ეს, რატო ვეხმარები ხალხს? შენ შეგეკითხებით ახლა ბოროტო ხალხო და ბოროტო ძალებო და შაო ძალებო, რა. ნამდვილად არ ვეკითხები მე ესეთებს არაფერს. მე აქ რაღაცებს ვგრძნობ და შავი მაგიის წარმომადგენლებო და ვინც წიგნებს კითხულობთ წიგნებიდან, გადით ჩემი არხიდან. თქვენზე არ იმოქმედებს, დაბლოკილია, იმიტომ მეწვება ხელები, დავიფუქე. ისვრის საშინლად, არა მარტო ეგ ეხლა, მარტო ეს გავახმოვანე ეთერში. გადით ჩემი არხიდან. დაბლოკილია თქვენთვის ეს არხი. ნახეთ, აი აქაც სულ დაითხვარა. ოპა, ხედავთ რეები ხდება მეგობრებო. ამას მართლა არ შევხები ვარ, მართლა არ შევხები ვარ. მაგრამ ხო ვთქვია რა, დაილეწა, დაიმსხვრა. მე ყოველთვის მართალს ვამბობ საბედნიეროდ. დაილეწა, დაიმსხვრა მეგობრებო. ესე ხდება, გენაცვალეთ, ხო? აი, იგრძნეს. რაც მოგვაძახეთ, ერთი არ აგწდეთ. და თქვენს ჯანებში იყოს. მეგობრებო, მე ამას მერე დავწვავ, უთქვენოდ უნდა დავასრულო მე ეს შესანიშნავი რიტუალი. და მე დაგემშვიდობებით, თქვენთან იყო ნინია, მომავალ შეხვედრამდე, როცა გინდა მოიხმარეთ ჩემი ნებისმიერი რიტუალი, იმ დროს, წლების მერეც, თვეების მერეც, ხო და იმოქმედებს და ძველი ჩაწერილებიც დღემდე იმოქმედებს, ასე რომ თქვენც იმოქმედეთ და გაილამაზეთ და გამოისწორეთ ცხოვრება. მე აქ აი ამ ზუსტად ჩორნაკნიჟკებს რო დამწვა ყველაფერი, ამათ უნდა მივხედო ეხლა, სხვანაირად მომიწევს დამთავრება. მიყვარხართ მომავალ შეხვედრამდე..